საღამოშტების მოგესალმებით ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერშია ცხელი ხაზი. გადაცემას დღეს გავუძღვებით მერაბ მეტრეველი და ალექსანდრე ელისაშვილი. მერაბ, აი საეთერო სალამი. მოგესალმებით მაყურებლებს და ვეთქვი რომ დღეს გადაცემა ცხელი ხაზის თემა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა. იულიუსი და როგორც იცით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ურგენტული შემთხვევების დაფინანსების სპექტრი გაფართოვდა. პროგრამა ამბულატორიაში ოჯახის ექიმის მომსახურების ინსტრუმენტული და ლაბორატორიული კვლევების დაფინანსებას ითვალისწინებს. ასევე დაფინანსდება გეგმიური ოპერაციები წლიური 15,000 ლარიანი ლიმიტით 70%. ონკოლოგიური პაციენტების მკურნალობა ლიმიტით 12,000 ლარი დაფინანსდება 80%. 18 წლამდე ასაკის მოზარდებისთვის ონკოლოგიური დაავადებების მკურნალობა, კერძოდ ქიმიოთერაპია, ჰორმონოთერაპია, სხეული თერაპია და მედიკამენტები უფასოა. პროგრამის ფარგლებში დაფინანსდება ორსულთა პატრონაჟი და მშობიარობა. ფიზიოლოგიური 500 ლარი, საკეისრო კვეთა 800 ლარი, საყოველთაო ჯანდაცვის გაფართოებული პროგრამით 2,500,000 ადამიანი ისარგებლა. რას ნიშნავს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, რა დადებითი და უარყოფითი მხარეები აქვს და რამდენად გაუმჯობესდება მოქალაქეთა ჯანდაცვა ამ პროგრამის ამოქმედების შემდეგ? ამ თემაზე გადაცემის პირველ ბლოკში ისაუბრებენ კავკასიის უნივერსიტეტის ჯანდაცვის სკოლის დეკანი ვასილ სურგულას და ბესიკიაშვილის სახელობის დამწყობის ცენტრის დირექტორი გუგა ქაშიბაძე. გადაცემის მეორე ბლოკში ჯანდაცვის პროგრამის დეტალებზე გვესაუბრება ჯანდაცვის სამინისტროს საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის მართვის დეპარტამენტის თავმჯდომარე რუსუდან გოგოლაშვილი. ისინი ოდნავ მოგვიანებით იქნებიან. რაც შეეხება ინტერაქტივს, ჩვენ ინტერაქტივის კითხვა არის ასეთი, როგორ ახასებთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას. დადებითად, უარყოფითად მიჭირს პასუხი. ჯერჯერობით პროგრამა დღეს დაიწყო, მართალია ერთი დღისაა, მაგრამ ის ინფორმაცია რაც გაგაცანით, როგორ ვფიქრობთ, რამდენად გამოვა ამ ყველაფრიდან კარგი ჯანდაცვის პროგრამა. გავეთ პასუხი ამ კითხვაზე, დაგვირეკეთ, გამოხატეთ თქვენი მოსაზრებები. გარდა იმისა, რომ ინტერაქტივში შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა, ასევე შეგიძლიათ უნებრივია, რომ დაგვირეკოთ და თქვენი აზრი პირდაპირ ეთერში გამოთქვათ. პირველი ნახევარ საათი, როგორც იცით, გეთნობათ თქვენ მაყურებლებს. მანამდე კი მოდით ნახოთ სიუჟეტი ამ თემაზე, რომ უფრო უკეთ დეტალურად გაერკვეთ თემაში. დღეიდან ქვეყნის მასშტაბით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გაფართოვდა, ეს უკვე იცით. მოკლედ ამ თემაზე თქვენ ნახავთ სიუჟეტს ქეთი ზანთარაიას ავტორობით. 2,500,000 ადამიანი დღეიდან საყოველთაო ჯანდაცვის გაფართოებული პროგრამით ისარგებლებს. პროგრამა ამბულატორიაში ოჯახის ექიმის მომსახურების, ინსტრუმენტული და ლაბორატორიული კვლევების დაფინანსებას ითვალისწინებს. დაფინანსდება გეგმიური ოპერაციები, რომლის წლიური ლიმიტი 15,000 ლარი იქნება და სახელმწიფო 70%-ს ანაზღაურებს. თითოეული ონკოლოგიური პაციენტის მკურნალობა წლის განმავლობაში 12,000 ლარით დაფინანსდება. ორსულთა პატრონაჟი და ფიზიოლოგიური მშობიარობა 500 ლარით. საკეისრო კვეთა კი 800 ლარით. გაფართოება გამოიხატება რამდენიმე მიმართულებით. პირველი, თუ 28 თებერვალს დაწყებულ პროექტში შედიოდა მხოლოდ ოჯახის ექიმთან ვიზიტი, ეხლა მას უკვე დაემატა ექიმ სპეციალისტებთან ვიზიტის შესაძლებლობაც. თუ აქამდე შედიოდა ლიმიტირებული შეზღუდული რაოდენობა ლაბორატორიული კვლევების, ეხლა ამ კვლევების ჩამონათვალი რამოდენიმეჯერ გაიზარდა. თუ კი აქამდე იფარებოდა მხოლოდ გადაუდებელი მდგომარეობების სტაციონარული მართვა, ეხლა უკვე დაემატა გეგმიური ქირურგიული ოპერაციების დაფინანსებაც და ეს სპექტრი ფაქტიურად გახდა 360 გრადუსიანი და ერთადერთი გამონაკლისი იქნება ეს სია, რომელიც არ დაიფარება ამ პროექტით. რაც შეეხება მონაწილეებს, ვის შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. მონაწილეობა შეუძლიათ მიიღოთ მათ, ვისაც 1 ივლისის მდგომარეობით არ გააჩნიათ არანაირი კერძო სახის დაზღვევა. მოქალაქეებმა სასურველი გეგმიური ამბულატორიული მომსახურების მისაღებად პოლიკლინიკებს უნდა მიმართონ, სადაც პაციენტების რეგისტრაცია მოხდება. რაც შეეხება გეგმიურ ქირურგიულ და ონკოლოგიურ მომსახურებას, მსურველებმა სოციალური მომსახურების სააგენტოს უნდა მიმართონ და შესაბამისი დოკუმენტაცია წარადგინონ. რაც შეეხება გეგმიურ ქირურგიულ მომსახურებას, ონკოლოგიას და ასე შემდეგ, ადამიანებმა უნდა მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს, უნდა მიიტანონ დასაბუთები, ანუ ეს არის ანგარიშფაქტურა, ფორმასი და კალკულაცია. საქართველოს მასშტაბით გახსნილია საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის სერვის ცენტრებიც. თბილისში აღნიშნული სერვის ცენტრი ექსპო ჯორჯიას მე-6 პავილიონში განთავსდა, რომელიც სამუშაო დღეებში დილის 10:30-დან საღამოს 18 საათამდე
სპეციფიკაზე მუშაობს. სერვის ცენტრში პირმა უნდა წარმოადგინოს ფორმაასი, ასევე კალკულაცია და კლინიკა, სადაც ოპერაციის გაკეთება სურს. სერვის ცენტრების თანამშრომლები კი დოკუმენტებს შეისწავლიან და საგარანტიო წერილს გასცემენ, რომელიც სასურველი ჯანდაცვის მომსახურების დაფინანსებას უზრუნველყოფს. ჩვენ სერვის ცენტრში რომ მოქალაქე გამოცხადეს იმისათვის, რათა მიიღოს ჩვენგან საგარანტიო წერილი გეგმიურ ოპერაციებზე, მას შეუძლია ორი გზა, შეუძლია მივიდეს პოლიკლინიკაში და თუ შესაძლებელია უბნის ექიმი დაუგეგმავს ოპერაციას და დაგეგმილი ოპერაციით მოვა ჩვენთან, მას შეუძლია მივიდეს კლინიკაში, გაიკეთოს ანალიზები, წარმოადგინოს ფორმაასი, სადაც დიაგნოზი არის დადგენილი, შესაბამისად ამ კლინიკიდან კალკულაცია, ანგარიშ ფაქტურა და შემდეგ ჩვენი სერვის ცენტრი შეისწავლის ამ დოკუმენტებს და გასცემს საგარანტიო წერილს, რომელსაც მაქსიმუმი ვადა მოწვდის იქნება 2 თვე. გადაუდებელი შემთხვევაში, ცხადია, გადაუდებელი შემთხვევაში არავითარი მოწვდის ვადები არ არის და შემიძლია კიდევ დავუმატო, რომ მოწვდის ვადები არ იქნება ონკოლოგიაში და კარდიოქირურგიაში. საყოველთაო ჯანდაცვის გაფართოებული პროგრამის ხარვეზებზე საუბრობს პენსიონერთა ნაწილი. პენსიონერს და ამავე დროს სოციალურად დაუცველ მარინა მჭედლიძეს უჭირს ახალი პროგრამის შეფასება. თუმცა ამბობს, რომ პროგრამა რომლითაც დღემდე სარგებლობდა, მოუქნელი იყო, რადგან მისთვის ყველაზე საჭირო მედიკამენტების დაფინანსება არ ხდებოდა. მთავრობას მედიკამენტების ხელმისაწვდომობის პრობლემის მოგვარებისკენ მოუწოდებენ ქრისტიან-დემოკრატიული პარტიის წევრები, რომლებიც დღეს მარინა მჭედლიძეს სტუმრობდნენ. მათი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ახალი პროგრამა ბევრი მოქალაქისათვის შეღავათი იქნება, თვის მედიკამენტების ხელმისაწვდომობას ვერ უზრუნველყოფს, სრულყოფილი ვერ გახდება. ჩემი პენსია მე წამლებზე არ ეკმარა. იმდელი მაგულის ოპერაცია რო გავიკეთე, იმდელი წამლები დამენიშნეს, ერთი წამალი 60 ლარი ღირშვილო. ვერ ავყიდლო. რამდენი ხანია მე არ დამილევია ეს წამლები, იმიტომ რომ ვერ შევძლებ და ვერ ვიყიდე. ამ ჩამონათვალში არ მოხდა მედიკამენტების დაფინანსება. რაც პრობლემა არის არა მხოლოდ ახალი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამისთვის, არამედ ძველი, ან მოქმედი პოლისებისთვის, რადგან როგორც უმწეოების, ისე პენსიონერების პოლისებში არის ძალიან მცირე ლიმიტი მედიკამენტების დაფინანსებაზე გამოყოფილი, და რაც მთავარია, არის საკმაოდ შეზღუდული ჩამონათვალი წამლებისა, რომელთაც აფინანსებენ სადაზღვევო კომპანიები. აუცილებელი ერთის მხრივ ამ ლიმიტების გაზრდა და ასევე გაფართოება სიისა, იმიტომ რომ ბევრი წამალი, რომელსაც ძალიან ხშირად ნიშნავენ ექიმები საქართველოში, უბრალოდ არ ხვდება ამ სიაში. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 2013 წლის 28 თებერვლიდან ამოქმედა და ის საქართველოს ყველა იმ მოქალაქეს შეეხო, რომელსაც 28 თებერვლის მდგომარეობით დაზღვევა არ ჰქონდა. პროგრამა ოჯახის ექიმის მომსახურებისა და ბაზისური ლაბორატორიული ანალიზების დაფინანსებას ითვალისწინებდა. დღეიდან კი პროგრამის მეორე ეტაპი დაიწყო, გაფართოვდა და მასში კიდევ დაახლოებით 2,5 მილიონი მოქალაქე ჩაერთო. ცხელი ხაზი დაბრუნდა ტელეკომპანია კავკასიის პირდაპირ ეთერში სტუდიაში მუშაობდა და გადაცემას დღეს უცხელეს დღეს გავარვარებული იყო დღეს თბილისი 1 ივნისს ნაციონალების ეპისტოლარული დღეს ჩემი აზრით მოკლედ მერაბ მეტრეველი და ალექსანდრე ელისაშვილი ვუძლებთ გადაცემას და დღეს იყო ქართველ კაცთა უღირსობის საერთაშორისო დღე მე რო კაცმა მკითხოს ერთი იყო ყვითელი ამბავი ისეთი ერთი ცნობილი გოგოს და ის არ გავარჩიოთ, მაგრამ ყოფილ ცოლზე რომ ასე ილაპარაკებ, ნამეტანი უღია მოსასმენია. ერიკო კიონათამიშვილი განზე გადგა და თქვა რომ მოკლედ რაღაცები არ მომწონსო, არც იქით, არც იქეთო და გავდივარო ჩემთვისო და სააკაშვილმა აიღო და წერილი გამოაქვეყნა რამდენიმე თვის წინ რომ მიუწერია და ეგებაო ბიზნესმენებს ხო, ცოტა მძიმედ მაგ ფინანსური ამბავი და 100,000 როგორღაც მჭირდებაო. ეს ახლა როგორი გამოსაქვეყნებელი იყო ხო? მე რეკოგიტს ან იონათამიშვილის პასუხი იყო რომ ამაზე რძენი ხარ მიშაო. მეორე წერილი დაწერა ისეთი ეპისტოლებით მიმართებდნენ დღეს. და მე კიდევ უარესი გააკეთა სააკაშვილმა. აი დაამტკიცა მისი ბუნება ახლა რაც გინდა ის მითხარით რა. არჩევნები ოქტომბერში ხო უნდა დაინიშნა. აი რომელიღაც დღეს ოქტომბრის და აი ღირსეული კაცი ადგებოდა და პირველივე კვირას დანიშნავდა. აი რომელი რა რიცხვია პირველივე კვირა, მაგრამ ადგა და ჯერთან სოფლის კლუბია თუ პრეზიდენტის ადმინისტრაცია ერთი მერაბ გამაგებინა. აი რა წესია? გამოდის პრეზიდენტის პრესპიკერი და ამბობს რომ 27 ოქტომბერს დაინიშნა არჩევნები. გამოდის ცოტა ხანში მერე ის რასტის ბარნოვი ღმერთმა გაანათლოს კაცო. იქამდე ბევრი უკლია ანდრო ბარნოვს და გამოვიდა ეს ანდრო ბარნოვი და
ისე რა 31 მაჩი ხუთშაბათ დღეს დანიშნა სამუშაო დღეს და თან ბოლო დღეს ოქტომბრის თავარი გაკითხვა არის ამ სამი დღის მნიშვნელობა რაშია მდგომარეობს ან ჯერ აი სოფლის კლუბი არ არის 1-2 საათში რო სხვა გაწოდება რატომ ქონდა ასეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ სამ დღეს იმიტომ რომ მე კი ვიცი მაგრამ რო ვიტყვი მე მეწყვიან ესაო და ისაო ვეი კაცო ჯერ კი ვილნიუსის სამიტია და მე გულაობის ამბავია ის სამი დღეს დაენანა რომ ვერ იქნება პრეზიდენტი რომ რაღაცნაირად ის სამი დღე მოივლის დანარჩენ მსოფლიოს რა დარჩა ალბათ რაღაც ყველაზე საინტერესო კურორტებს სავარაუდოდ იმიტომ რომ სხვაგვარად აი ბოლო დღეს დანიშნა არჩევნები რომ აი ბოლო მაქსიმუმი გამოიყენოს იმის რომ პრეზიდენტი იყოს ნუ აი ეხა ეს აქციელია არ ვიცი ან პრეზიდენტის ადმინისტრაციაში რა იყო ის ერთმანეთს არ ელაპარაკებიან პრესპიკერი და ადმინისტრაციის უფროსი თუ როგორი რამე არა გასაგები არც ერთი გამოვიდოდა სააკაშვილთან შეთანხმების გარეშე და არც მეორე ხო და ის სამი დღეს დაენანა მე და მე ნორმალურია ეს ქვეყანას ნორმალურად წარმოაჩენს და პრეზიდენტის ადმინისტრაცია რა პამპულაობაა თუ რა გადათქვა და არა არის და 31 ოქტომბერს ბოლომდე მიიყვანა ნუ აი ეს რა არის ახლა ეს ხო აი პირიქით ღირსეული კაცი იმას იზრდა რომ არ ელაპარაკებინა პირიქით ხვები და ადგებოდა პირველივე კვირა დღეს და ხუთშაბათ დღეს გაგონილა სამუშაო დღეს არჩევნების დანიშნა ანუ აი ჯერ ერთი რა არის სამუშაო დღეს იყო არჩევნების ჩვენ ხო მაგრამ ხო შეიძლება რომ დაამთხიო იმას რა ქვია ყველაფერი გაძლევს ყველანაირი კანონი შენ ხელშია და შეგვიძლია დანიშნო კვირა დღეს რომ არც აქ ხალხი არ მოწდეს ისედაც რა სამსახური ჩვენ გვაქვს რომ მე უნდა მოწდე წახვიდე ხმამისე რა ვიცი მე რიგები იქნება არ იქნება მოიწმაუწყეს მე ნუ ეგეთი დღე იყო ძალიან ახირებული დღე იყო ხო და დაწურთული მოკლედ მაგრამ ჩვენ დღეს ვსაუბრობთ მაინც ჯანდაცვაზე იმიტომ რომ მე ვფიქრობ რომ ეს გაცილებით მნიშვნელოვანია ვიდრე მიშას და კოკის მიწერ-მოწერა ან რა ქვია არჩევნები სამი დღით ადრე იქნებოდა სამი დღით გვიან ამიტომ მოგიწოდებთ დარეკეთ გამოხატეთ თქვენი მოსაზრებები როგორ ახასებთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამას იმედია ზარი არის მოდით მოусმინოთ კი მოდი მაყურებელს მოусმინოთ გამარჯობა ისმენთ ეთერში ხართ გამარჯობა დგენაცვალე თუ გესვით ჩვენი ბატონო ალეკო მეორე სახელებში და მე მგონი მეტრე ისმენთ ეთერში მე ლაპარაკობ ძალიან კარგია რასაც ახლა თქვენთან მოძრაობის სტუმრებით მეგრე ილაპარაკებენ მაგრამ არ გამჩნევთ ხო ძალიან აკითხოთ მაგ საინტერესო სიტყვები თქვენთან მოწეული სტუმრები თქვენთან რო სტუმრებს მოიჭერთ თაქთაქიშვილი იქნება თუ გაბაშვილი იქნება ჭირმა გაბაჯა მაგისტარი თუ რაღაცა იქნება ძალიან აკითხოთ ეს რიგი დაიცვა მოწეულმა სტუმრებმა სტუდიაში ეს მეორე მესამე ხოთ ბატონო ალეკო სინახე გითხრათ სულად ისიქით ალბათ ძალიან სულად გესმის ალბათანო ერთი ძალიან მარტივი წესია ხალხნო და ჯამაათნო ერთი ძალიან მარტივი წესია და ამდენი ხანი ამ თხოვნას ვიმეორებთ რომ დაინახავთ რომ ეთერში გამოხვედით და ჩვენ ხმას გაიგებთ ტელეფონში ტელევიზორთან დაუთ ერთი მარტივი რაღაცა გვაქვს სათხოვაში დაუკელით თქვენ ხმას დაუკელით ტელევიზორს და ტელეფონში ვესაუბრეთ ტელეფონში არ არის აუცილებელი იმიტომ რომ მეორდება ეკოა და აი ესე აღარ გეძლევათ ფერი საშუალება თქვენი აზრი დაასრულოთ ხო მარტივია რა მარტივია მაგრამ როგორც ჩანს თულად შესაძლებელი გამარჯობა გისმენთ გესმით ჩვენ ალო შეიძლება მისმენთ დიახ გამარჯობა ბატონო ალეკო ისმენთ ალბათ იცით რა ერთი კითხვა მაქვს შეიძლება იცით რა მე მარ პენსიონერი და მაქვს არქიმედეს დაზღვევა ხო და მაინტერესებს ეს შეღავათები რაც აი დაემატა იმ დაზღვევა საყოველთაოს აქაც დაემატა თუ არა არა ეს პენსიონერების დაზღვევა ანუ ამ ახალი დაზღვევით რამდენადაც მე ვიცი სტუმრები უფრო კომპეტენტურად განმარტავენ დაეძღვევა ისინი ვისაც საერთოდ არანაირი დაზღვევა არ ქონდა ანუ არც კერძო არც პენსიონერის და ასე შემდეგ ჯერჯერობით ასეა და დანარჩენი ნახოთ კიდევ ერთ მაყურებელს მივესალმოთ გამარჯობა გესმით ჩვენ ისმენთ ეთერში ხართ
მოკლედ დიდი ტაჯო არის ეთერში ზარების გაყვანა ძალიან საინტერესო ლოგია ამ გაგა რა თქმა უნდა ყველა საინტერესოა რას ფიქრობენ ასევე კითხვების სტუმრებთან მაგრამ აჰა თავზე ვიძალა არ არის ნინო პირპიას ჩვენ ჟურნალისტის გამოკითხვა ვნახოთ იქ ქუჩაში ესაუბრებდა მაყურებლებს თუ როგორ აღიქვეს ეს პროგრამა რა გაიგეს რა შეკითხვები გააჩნიათ ამასთან დაკავშირებით და როგორ აფასებენ ამ საყოველთაო დაზღვევის პროგრამის ახალ ეტაპს მოთ ეს ქუჩის გამოკითხვა მოვისმინოთ წამლების პრობლემაა რა წამლების მე ახლა ვიყავი ექიმთან და უკვე დამენიშნა ისეთი წამალი რომელიც იაფიანიო არაფერს არ გიზავს შვილო და ბაბუაო თუ რაღაცა და რომელიც კარგია ის ძალიან ძვირია მე მგონი წამლების უნდა დაეწყო წამლების ირო დღეს ჩვენ წამლების პრობლემა ის სასწრაფო ოპერაცია რომ უნდა გამიგეთდეს ის მე გავიკეთე ვისარგებლე სხვადასხვა მომხრე ვარ რომ დაეჟღეროს ხალხი და ჯანმრთელობა უკეთესი იქნება და უკეთესად იმუშავებს და კარგი იქნება ჯერჯერობით არ დაგჭირებია და თუ დაგჭირებია ძალიან შეღავათი იქნება და კარგი იქნება მე პირადად არ დამჭირვებია დევნილი ვარ და ვარ დაწყეული ისედაც მაგრამ არ დამჭირვებია და მე მგონი ნორმალური მომსახურეობა ანუ თვითონ ექიმი ვარ მე თვითონ პაციენტები კმაყოფილები არიან ხარჯი არა საყოველთაო დაზღვევის სახელმწიფოს რა თქმა უნდა მე არ მისარგებლია მაგრამ კმაყოფილები უნდა ვიყო და ბადა დღეს იყო ბავშვები მასში კარგი მისასალმები ამბავია მე არ მისარგებლია მინდა ვისარგებლო არც უნდა მივიდე მაყოფილი ვარ სახელმწიფო დაზღვევით არა ვარ პედაგოგების დაზღვევით ვარ სარგებლობ და ძალიან საყოველთაო დაზღვევით არ ვიცი ხო ინგლისიდან გაიზრდება შეღავათებით უნდა ვნახოთ ჯერ არ ვისარგებლია კი ვსარგებლობ გაუმჯობესება ძალიან კარგი იქნება ისურვებდი რასაკვირველია რომ ეს გაფართოვდეს ეს ანალიზები რაც მიწვეულია ეს გამოკვლევა საერთოდ ჯვირიანი გამოკვლევები რაც არის რომ შეღავათით მაინც იყო სადღაც არ შეუძლია იმისთვის საყოველთაო დაზღვევით ვისარგებლობ და მოგწონს თუ არა სახელმწიფო დაზღვევა ახამდე მომწონდა მაგრამ დღეს მე მეგობარმა დამირეკა ამაში არქიმედე შედის ხო თავისთავად რა თქმა უნდა დამირეკა და მითხრა რომ მისულა არქიმედეში და უთხრიათ რომ ოპერაციაა გასაკეთებელი თვალზე და 500 ლარი თუ 700 ლარი ღირს და 200 ლარი დაგაფინანსებ მარტოოდას რატო ხდება ასე არ მესმის რატო უნდა ხდებოდეს მეც გავიკეთე ნოემბრის თვეში მე გამაფინანსებ შეულებრივად და აქედან გადავიხადე 10% თუ კარგად ვახშობ 10% ჩვენ დანარჩენი გადაიხადე სახელმწიფომ ახალი მომსახურებები რომ დაემატა დალოცულებმა როგორ გაიგეთეს ოპერაცია თვალზე პენსიონერმა ასე აი მითხარ გაკ რა არის მოსაწყვეტი შეიძლება ეს დროებითი არ ვიცი ძალიან კარგია და სასარგებლოა რა თქმა უნდა სახელმწიფო დაზღვევა მაგრამ მე პირადად ჯერჯერობით არ დამჭირვებია და იმედი ალბათ არ დამჭირდება თუ დამჭირდება მე ვაკითხავთ ალბათ მოკლედ ცხელი ხაზი ეთერში დაბრუნდა როგორც იცით ჩვენ ვსაუბრობთ ჯანდაცვის პროგრამის შესახებ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ დღეს შედის ძალაში მეორე ეტაპი ეგრეთ წოდებული საყოველთაო დაზღვევის აქ იგულისხმება ის რომ საქართველოში ფაქტობრივად აღარ იქნება დაუზღვეველი ადამიანი ალეკო შენ გახსოვს ადრეს საარჩევნო პროგრამაშიც და შემდეგაც ამბობდა რომ ამ საყოველთაო დაზღვევით ყველა დაეზღვევა ანუ ის დაზღვეული არის არ არის დიდარი ახარები მნიშვნელობა არ აქვს თუმცა ამ ეტაპზე როგორც ჩანს ასე არ ხდება იმიტომ რომ დააზღვიეს მარტო კორექტირება მოხდა როგორც ჩანს დააზღვიეს მარტო ის 2 მილიონი 2.500.000 რომელსაც არ ქონდა არანაირი დაზღვევა ანუ ყველას დაზღვევა დიდარი ღარები ვისაც არ არის ეს ჯერ არ არის მაგრამ თუმცა ამბობენ რომ ამ ეტაპზეც გადავალთო და ნახოთ გადავიმთავროთ თუმცა მე მართალი ვთხოვე რომ ხდები დიდარს რატო აზღვევს სახელმწიფო თუ ისედაც მას არ კერძო დაზღვევა რა ჭირდება მე ეს უფრო სამართლიანად მეჩვენება რაც ახლა არის მაგრამ ნუ რადგან ნათქვამი აქვს ასე გადავლენ ალბათ თუმცა როდის იქნება ეს ჯერ არავინ არ იცის მაგრამ ამ სადაზღვევო პაკეტი მე ერთი შეხედვით მეჩვენება საკმაოდ ნორმალურად თუმცა დეტალურად გავიაროთ შემდეგ ჩვენ სტუმრებთან ერთად იმიტომ რომ მოგეხსენება დაზღვევის კმაყოფილი ამერიკაშიც კი არიან ხოლმე ასე რომ რთული იქნება რომ ჩვენთან იყოს ვინმე კმაყოფილი მაგრამ ნახოთ ახლა დღეს პირველი დღეა საბოლოო ჯამში რა შედეგს მოგცემს ეს ახალი პროგრამა ჩვენი სტუმრები უფრო ჩახედულები არიან ამ ამბავში მე სიმართლე გითხრა ძალიან
ზედაპირულად ვიცი ეს ამბები, მაგრამ როგორც ახლა მოქალაქეები ამბობდნენ, ვისაც უშუალოდ ჰქონდა შეხება, ნაწილი იყო კმაყოფილი, ნაწილი იყო უკმაყოფილი და ბევრი ასთა სხვადასხვაობა ამ დაზღვევასთან. სულ იყო ამ დაზღვევასთან და დაზღვევების მომსახურებასთან და იმებთან კლინიკებთან დაკავშირებული მოკლედ სულ რაღაცა საყვედურები, გაუგებრობები და ნახოთ ერთი უფრო ჩახედულ და კომპეტენტურ ხალხს დავილაპარაკოთ და ამართლებს. ექიმები ყავდა ერთხელ გადაცემაში ჩვენი შეხედვით ეთერში რომელიც ამბობდა რომ ჩვენო კაპიკები გვერგება იქიდანო და რაღაც ძალიან მიზერულია ხელფასიო. მოკლედ რთული ამბავია რა. ყველა ამბობს ამას იმას, მაგრამ სულ არაფერს ეს ალბათ მაგრამ რამდენად ხეირიანია და რამდენად ორგანიზებულია ესეც საინტერესოა, რამდენად ორგანიზებულად ხდება ეს ამბავი. ანუ თვითონ კლინიკები, საბოლოო ჯამში თანხარ ასას კლინიკებს აძლევენ მათთვის რამდენად მისაღებია, მაგრამ პლუს აქ 70%-იან დაფინანსებაზეა ბევრ შემთხვევაში საუბარი, პლუს ეს არის შობიარობა, სადაც აქამდე მთავარი კითხვა იყო, რომ ანუ რამდენს გადაუხდიან კლინიკებს. შობიარობა სხვადასხვა კლინიკებში სხვადასხვა ღირს. დღეს გაირკვა რომ 500 ლარს აძლევენ მათთვის ფიზიოლოგიურად შობიარობს, ხოლო 800 ლარს მათთვის საკეისროს იკეთებს. ოღონდ საკეისრო რომ დაიყოს აუცილებელი, ესეც გავარკვიე. ანუ თუ შენ საკეისროს იკეთებ, იმიტომ რომ შენ გინდა ფიზიოლოგიურად გაჩენა გეზარება, მაშინ 500 ლარს გირიცხავენ, მაგრამ თუ საკეისროს იკეთებ, იმიტომ რომ საკეისროს გარეშე სახიფათოა, მაშინ 800 ლარს. ანუ ეს განსხვავებაც არის. ესე იგი ორი ადამიანის ამჩურს რა. უბრალოდ მიმაჩნია რომ ყველაზე საშინელ ამბავში არიან ჯანდაცვის მინისტრის და სოზარ სუბარის. აი ეს ორი სფერო სადაც რაღაც დიდი დომხალია რა. და მემკვიდრეობაა ძალიან ძიმე და ნეტა ბოლო წლების განმავლობაში ვინმე ხეირიან ჯანდაცვის მინისტრი იყო, არამე ხეირიანს აკეთებდა ესეც კი საქმე, იმიტომ რომ მე ჩვენებო აი ჭიაბერაშვილი ვერც თავს ვერ გაართვა და გასაგებია ხო. რაღაც სოციოლოგიაში ქონდა განათლება, მე რატომღაც მერად დანიშნეს, იქ მე საშინლად წარმოაჩინა თავის საათის ისტორიით განსაკუთრებით და ხო კაი ჭიაბერაშვილი და კიდე ტყეშელაშვილი რო იყო ერთი, რამდენად ვიცი, რამდენიმე ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი თვითონ იცინოდა თავის თავზე, რომ აი დრო რო გავაო და წაიკითხავენ ამ ჩვენ ნამინისტრალი მეებს, რა ქვია, თანამდებობებს ხო იტყვენ, ამათ საერთოდ რა უნდათ იმ თანამდებობაზე. იყო შიგნით ესეთი შავი იუმორიც ჰქონდათ. თავის თავს ცოტა კრიტიკულად, ოღონდ არასაჯაროდ რა თქმა უნდა, შიდა წიაღში, მაგრამ ვინმემ რამე თუ გააკეთა ხეირიან, რამე ფუნდამენტი თუ, იმიტომ რომ როგორც მე ჩვენო ასეთი მოუსასწრებელი და ქაოტური სფერო რაღაცნაირად არ ვიცი რა, მოკლედ ძალიან რთული რამე არის რა. ხო და სერგეენკოსი არ ფშურს და სოზარს თუ ჩვენ ზარების არავის არ ფშურს მინისტრების თუ ზარების შემოშვებას ვერ ვახერხებთ მე ვფიქრობ რომ ჯობია რომ რეკლამა გამოვაცხადოთ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დავუბრუნდებით უკვე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვასილ სურგულაძე და გუგა ქაშიბაძე იქნებიან უკვე გითხარით ვინც არიან ისინი და კიდევ გეტყვით რეკლამის შემდეგ დაგველოთ რამდენიმე წუთში განვაგრძელებთ გადაცემას